პრემიერის პირველი კომენტარი სამთავრობო ცვლილებებზე საკუთარი განცხადებით წასულ ჩინოვნიკებთან დაკავშირებით ამდრომდე საუბრობენ იმ არაოფიციალურ მიზეზებზე, რომელთა გამოც ეგრეთ წოდებულმა ღარიბაშვილის გუნდმა თანამდებობები დატოვა. ოპოზიცია კვლავ კლანურ ჩანაცვლებებზე ამახვილებს ყურადღებას, თუმცა ღარიბაშვილი გათავისუფლებების ჯაჭვის გაგრძელებას მინისტრთა კაბინეტში არ გეგმავს. დღევანდელი მდგომარეობით ირაკლი ღარიბაშვილს კიდევ სამი მინისტრის შეცვლა შეუძლია, ისე რომ პარლამენტის თანხმობა არ დაჭირდეს. რაც შეეხება იმ რვა ჩინოვნიკს, რომლებმაც ბოლო დღეების განმავლობაში ერთხმად დატოვეს პოსტები, მათი წასვლის მიზეზებს ირაკლი ღარიბაშვილი უფრო მარტივად განმარტავს. ის ადამიანები, რომლებიც მუშაობდნენ სხვადასხვა თანამდებობებზე, მათ გააკეთეს თავიანთი სამუშაო და დადგა დრო, რომ ისინი წასულიყვნენ. ეს არის პირველი კომენტარი, რომელიც პრემიერმა საკადრო ცვლილებებიდან ხუთი დღის შემდეგ და სახლში წასული რვავე ყოფილი ჩინოვნიკის ნაცვლად გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილმა მინისტრთა კაბინეტში ახალი ცვლილებების შესაძლებლობა უარყო. იმდენად სასაცილოა, რომ არც კი ვიცი გიპასუხოთ თუ არ გიპასუხოთ. პრემიერ-მინისტრი არის მთავრობის მეთაური, რომელსაც ამტკიცებს პარლამენტი და ჩვენ ვართ სახელმწიფო. პრემიერ-მინისტრის გამოცვლა, გადაყენება, ეს რაღაცები არ ხდება ასე მარტივად სახელმწიფოში, დემოკრატიულ სახელმწიფოებში. არ ვაპირებ არც ერთი მინისტრის შეცვლას, ამას გიდასტურებთ, მოსახლეობას მინდა უთხრა, რომ არც ერთი მინისტრი არ დატოვებს საპირისპიროს ფიქრობენ ხელისუფლების ყოფილი წევრები. მაია ფანჯიკიძე პოლიტიკურ კრიზისზე საუბრობს და მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობასთან ერთად პრემიერის შეცვლასაც არ გამორიცხავს. ისინი როგორც პარტიულ სტრუქტურაში, ისე სახელმწიფო სტრუქტურებშიც იყვნენ ირაკლი ღარიბაშვილის ძირითადი დასაყრდენი ძალა. არ გამომრიცხავ, რომ შეიძლება გავიზიარო ის აზრიც იმ ზოგიერთი ექსპერტის, რომელიც ვარაუდობს პრემიერ-მინისტრის დონეზე ცვლილებებს. სწორედ მაია ფანჯიკიძის, ირაკლი ალასანიას და ალექსი პეტრიაშვილის წასვლის შემდეგ 7-დან 4-მდე შემცირდა იმ მინისტრების რაოდენობა, ვისი შეცვლაც მთავრობისთვის ნდობის გამოცხადების გარეშე შეიძლება. მინისტრთა კაბინეტის 20 წევრიდან 7-ის შეცვლის შემთხვევაში მთავრობას და პრემიერს პარლამენტმა ნდობა 76 ხმით უნდა გამოუცხადოს. ბოლოს მთავრობას ნდობა გამოეცხადა ივლისში, მას შემდგომ სამი მინისტრი შეიცვალა, ეს მოვლენები უკავშირდებოდა თავისუფალი დემოკრატების გასვლას კოალიციიდან. ასე რომ თუ კიდევ სამი მინისტრი შეიცვალა, ასეთ შემთხვევაში არ არის აუცილებელი მთავრობის ახალი შემადგენლობისთვის ნდობის გამოცხადება, ხოლო უკვე მეოთხე მინისტრის შეცვლის შემთხვევაში უკვე ეს პროცესი თავიდან უნდა ჩატარდეს. ცვლილებების ლიმიტი არსებობს და ეს ლიმიტი არის 1/3, რა თქმა უნდა აიძულებს პრემიერ-მინისტრს ან მართველ უმრავლესობას, რომ ის ძალიან ფრთხილი იყოს თითოეული მინისტრის ცვლილებასთან დაკავშირებით. მთავრობისთვის ნდობის ხელახლა გამოცხადების შემთხვევაში საჭირო ხმების რაოდენობის მოგროვების პრობლემას ვერ ხედავენ უმრავლესობაში. უმრავლესობაში ამტკიცებენ, რომ რვა ჩინოვნიკის პოსტიდან წასვლა მათი პირადი ან ირაკლი ღარიბაშვილის გადაწყვეტილებით მოხდა და ბიძინა ივანიშვილის გავლენა ამ ცვლილებებზე მინიმალურია. მეც გამოვცვლედი იმის ადგილზე, თუ ჩავთვლედი, რომ იმიტომ რომ უახლოესი გარემოცვა არ ნიშნავს იმას, რომ უახლოეს გარემოცვის მძევალი უნდა გახდე. ეს უნდა დამთავრდეს ზოგადად, რა ადამიანები უნდა ინიშნებოდნენ, არა გარემოცვის წევრობის მიხედვით, არამედ პროფესიონალიზმის მიხედვით. ბოლო 5 დღის განმავლობაში პოსტები ირაკლი ღარიბაშვილის უახლოესი გარემოცვის 8 წევრმა დატოვა. მათი უმეტესობა ექსპერტების და ანალიტიკოსების შეფასებით ღარიბაშვილთან ერთად მისი სიმამრის თამას თამაზაშვილის გარემოცვის წევრები იყვნენ. ლექსო თამაზაშვილი ოჯახსაც ხმაურიანი საკადრო ცვლილებები დაუკავშირდა, ამბობს, რომ მართველ გუნდში განსაკუთრებული არაფერი ხდება. ირაკლი ღარიბაშვილის გუნდის წევრები გადააყენეს თანამდებობაზე. ყველა ირაკლი ღარიბაშვილის გუნდი ვართ აქ, ვისაც ხედავთ და ანუ ჩეულებრივი სხვა არაფერი. ნაციონალური მოძრაობა კი გადაწყვეტილებების მთავარ ავტორად ბიძინა ივანიშვილს ასახელებს და ქვეყანაში არსებულ კრიზისზე პასუხისმგებლობასაც ყოფილ პრემიერს აკისრებს. შეუძლებელია დამნაშავეები იყვნენ მინისტრის მოადგილეები და სამართველოს უფროსები, რადგან ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას იღებს ბიძინა ივანიშვილი და ბიძინა ივანიშვილის დავალებით სხვადასხვა მინისტრები. ბოლო დღეებში პოსტიდან წასულ არც ერთ ყოფილ ჩინოვნიკს თანამდებობიდან წასვლის შესახებ ამდრომდე კომენტარი არ გაუკეთებია. თამარ ბაღაშვილი მუშაობდა დღეს ამ თემაზე. თამარ, პრემიერმა დღეს პირველად ისაუბრა ზვია ჯანყარაშვილის გადადგომაზე. თავად ირაკლი ღარიბაშვილი როგორ აფასებს კოალიციის აღმასრულებელი მდივნის გადაწყვეტილებას? ზვია ჯანყარაშვილის ნაცვლად მისი პოსტიდან წასვლის თაობაზე განმარტებები გააკეთა სწორედ ირაკლი ღარიბაშვილმა. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ მისი ნათესავის პოსტიდან წასვლა იმ კითხვის ნიშნებს და ბრალდებებს უკავშირდება, რომელიც ზვია ჯანყარაშვილის მისამართით გამუდმებით ისმოდა. დადგა დრო, როცა სიტუაცია დაწნარდა,
და ის ბრალდებები რაც გაუთავრებლად ისმოდა, მისი სამართლის რომ ნაცსაური ნიშნით არის დანიშნული, თუმცა მე ყოველთვის მითქვამს რომ ის როგორც კარგი მენეჯერი ეფექტური და ასე ვთქვათ ერთგული კადრია ნიშნით შევარჩიე და როგორც პროფესიონალი თავის საქმის და სხვა мотиваცია მე არ ქონია. თვითონ თქვა რომ ეს ძალიან დამღლელია მისთვის ეს პროცესი, ეს ბრალდებები უსაფუძვლო და მას მიაჩნია რომ ეს კითხვები დაუსაბუთებელი თუმცა აზიანებს ზოგადად მთავრობას, მემაზიანებს და მან თქვა რომ ჯობია რომ მან ეს თანამდებობას დატოვოს. მე ვუფასებ მის ღირსეულ გადაწყვეტილებას. მე მთავრობის შემადგენლობას სამინისტროებში ადამიანებს არ ყოფ, ჩემი გუნდის წევრებად, სხვისი გუნდის წევრებად. ჩვენ ვართ ერთი გუნდი და რა თქმა უნდა, როცა იქნება ერთიანი მიდგომა, იქ არავითარი განსხვავება, არავითარი ერთი გუნდი, მეორე გუნდი, ან კლანები, როგორც თქვენ უწოდებთ, უბრალოდ მედიის სხვა სხვა შოლებები, რა თქმა უნდა, არის ალბათ დამიუღებელი. Სწორედ ერთ გუნდა ჩამოყალიბების პროცესს უწოდებენ საკადრო ცვლილებებს აღმასრულებელი ხელისუფლების წევრები, მინისტრები გამორიცხავენ, რომ რომელიმე მათგანის საქმიანობა ამ ეტაპზე შესაძლოა უარყოფითად შეფასდეს. თქვენ რომელი მინისტრი კიდე თქვენ შეიცვალეს? არც მე არც ერთი მინისტრის ცვლილება არ მინდა. საკადრო ცვლილებები მთავრობაში, როგორც პრემიერმა განაცხადა, არ იგეგმება. ჩვენ გვჭირდება მთავრობაში ერთი რამ, რომ შევიკრათ უფრო მეტად გუნდად და მეთქვი რომ ეს დღეს არის ყველაზე მეტად შესაძლებელი, ვიდრე როდისმე ყოფილა. მე ვერ ვხედავ დღეს საკადრო ცვლილებების განხორციელების აუცილებლობას მინისტრების დონეზე. მთავრობა მუშაობს ეფექტიანად და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ ყველა იმ ამოცანას შევასრულებთ, რომელიც მთავრობის წინაშეა დადგენილი. შემოსავლების სამსახურის ხელმძღვანელმა მოგმართა თხოვნით, ძალიან რთული სამუშაოა დამერწმუნებით და ჩვენ მივიღეთ დავაკმაყოფილეთ ბატონ ირაკლი გვარამაძის თხოვნა. Და კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო დღეების განმავლობაში პოსტიდან საკუთარი ნებით წასულ ან გადაყენებულ უკვე ყოფილ მაღალ ჩინოსანს და ჩინოვნიკს მედიასთან პოსტიდან წასვლის მიზეზებზე კომენტარი არ გაუკეთებია.